Me var Nona Martiyashvili, var 52 წლის, მაგრამ var პირველი კურსის სტუდენტი. Მე პირველი კურსის სტუდენტი პირველად არ ვარ. 80-იან წლებში ჩემს სურვილის საწინააღმდეგო მეც დავყევი მშობლების სურვილს და გავემგზავრე ქალაქ წიუმენში განათლების მისაღებად. Სტუდენტობისაგან არაფერი განცდა არ მიიღია, თუმცა ერთი წელი კი ვისწავლე. Şimdiki iki ocağı, mire gavdi meçarım ve no ağır mı mıtsli? Erast avlustuş gelte bistuş sus kab utkid gan va utare çemi tav. Gülü sigrmaşı sult kivilim konda, enam konda sak utare tav ismi martıraga çayış konda ro mever şevzelis avla. Oriyates samtelşi ki devert kalıt sade student oba. Da maşinet verga vakzelis avla. Მე ცხოვრობ გარდაბნის რაიონის ვაზიანის სამხედრო დასახლებაში და ირგვლივ მიმივიხედე და ბევრი ბავშვი იყო ხალის და კარგული, არავითარი გასართობი ბავშვებისთვის და გადავწყვიტე, რომ დამეწყო ამ ბავშვებთან მუშაობა. Ჩამოვაყალიბეთ საკვირაო სკოლა. Ბევრი ბავშვი ჩვენ დასახლებაში ისეთიც იყო, რომელსაც საერთოდ დაბადების მოწმობა არ ჰქონდა და ამის გამო სწავლას ვერ აგრძელებდა რა. Მეც გადავწყვიტე ერთ დღისით, რომ არ მაქვს უფლება ბავშვებს ველაპარაკოს სწავლაზე და განათლებაზე და ამ დროს მე არ მაქვს ჩემი სწავლა და განათლება დასრულებული რა. Შეიძლება მინდოდა გამოცდების ჩაბარება, მაგრამ მქონდა ყოველთვის შიში ეროვნული გამოცდების, უნარების. Ალბათ შიში მქონდა მარცხისაც და არ მინდოდა რომ მარცხი განმეცადა გამოცდებს. Და ვერასოდეს ვერ გადავდგი ეს ნაბიჯი რომ დავრეგისტრირებულიყავი და ბედი მეცადა და წელს ძალიან საოცრად მოხდა. Ის ჩემმა მეგობრებმა იცოდნენ ჩემი სურვილების, ჩემი მიზნების, ჩემი ოცნებების შესახებ და რეგისტრაციის ბოლო დღე იყო რომ ჩვენი სოფლის პირველი საჯარო სკოლის დირექტორმა დამირეკა რომ მასთან მეგობრო მომეც შენი პირადი მონაცემები. Მდენად ახლო მეგობრები ვართ, რომ არც მიკითხია რატომ რისთვის და ცოტა ხანში გამომიგზავნა ლინკი, რომ შენ დარეგისტრირებული ხარ ეროვნულ გამოცდებზე. ვაიმე, ეროვნულ გამოცდებზე ვარ დარეგისტრირებული, რა უნდა გავაკეთებ? ერთი პირობა ვიფიქრე, რომ არ წასულიყავი ეროვნულ გამოცდებზე, მაგრამ მე ვთქვი, რომ მეგობრებს ოჯახს ჩემი სწამთ. მათ სჯერათ, რომ მე ამას შევძლებ და მე არანაირი უფლება არ მაქვს მათი იმედები გავაცნო. Denet განცდებში ვიყავი რომ აღარც მახსოვს, მაგრამ მახსოვს რომ მუხიანში იყო ეს სკოლა. Მანდატურები გაკვირვებული მიყურებდნენ რომ მივდიოდი და ჯიქურ უნდა შემეჭრა ეზოში. Მშობლებიც გაკვირვებულები ხარ, რამოდენიმესგან რეპლიკა გაქვს. ჩვენც მშობელი ვართ და ჩვენ არ მივდივართ წინ და ძალიან ამოკათა. მოვიდა საგამოცდო ფურცელი და შევედი. დღემდე მახსოვს მათი გაკვირვებული სახეები, ჩახედეს ასაკ საგამოცდო ფურცელს და პირველ გამოცდაზე, მეორეზე, მესამეზე ასე ხუმრობაში გავხდი სტუდენტი. პირველად უნივერსიტეტის კიბებზე რო შევედი, რაღაცნაირად შიში დამეუფლა რა. შიში იმისა, რომ როგორ მიმიღებს აუდიტორია. ერთი პერიოდი ვიფიქრე, უკან ხო არ გავბრუნდე რა დროს, მაგრამ როდესაც გავაღებ აუდიტორია და შევედი, ბავშვებმა გაკვირვებულებმა შემომხედეს და ვთქვი, ბავშვო დამსწრე არა სტუდენტი ვარ. ატყდა ჟრემული, თქვენ ხართ ის სტუდენტი, ანუ ისინი მე მელოდებოდნენ. დღესდღეობით ვიცი, რომ მე მათი დახმარებით წარჩინებული სტუდენტიც ვიქნები. იმდენად ჩართულები არიან ჩემთვის, რაღაცა ამიხსნან, რაღაცა თუ ვერ გავიგე, გამაგებინონ. Მინდა რომ მაგისტრატურაც დავამთავრო ჩემთვის. ჩემთვის მინდა ეს ყველაფერი მინდა ჩემთვის გავაკეთო. ჩემნაირად ბევრი ვიცი ახლა უკვე ქალბატონი არის რომ ან ადრეულ ასაკში გათხოვდა ან რაღაცის გამო ვერ ისწავლა და დღემდე ეს მოსდევს სანანულად და ყველა ოცნება შეიძლება ასრულდეს ნებისმიერ ასაკში. ეს ჩემი ოცნება იყო.